მოცემული საგზაო ნიშნებიდან, რომელი აღნიშნავს გზას, რომელზედაც მოძრავ მძღოლს, ენიჭება არარეგულირებადი გზაჯვარედინის გავლის უპირატესობა. ამ ნიშნებიდან პირველი 3 არის პრიორიტეტის ნიშნები, ხოლო მეოთხე არის მაფრთხილებელი ნიშანი. პირველი ნიშანი არის მთავარი გზის ნიშანი. და რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თუ ვიმყოფებით მთავარ გზაზე, გვენიჭება არარეგულირებადი გზაჯვარედინის გავლის უპირატესობა. შემდეგი ნიშანი არის პრიორიტეტის ნიშანი, გზის დათმობის ვალდებულება, ანუ ნიშანი გვავალდებულებს, რომ შემხვედრ ტრანსპორტს დაუთმოთ გზა გზის ვიწრო უბანზე შესვლისას. შემდეგი ნიშანია ასევე გზის დათმობის ნიშანი, მხოლოდ გვავალდებულებს, რომ აუცილებლობის შემთხვევაში გავჩერდეთ და გზა დაუთმოთ გადამკვეთ ქუჩაზე მოძრავ ყველა სახის სატრანსპორტო საშუალებას. და ბოლო ნიშანი, მეოთხე ნიშანი უკვე გავიარეთ, ეს არის თანაბარ მნიშვნელოვანი გზების გადაკვეთა. ანუ ამ შემთხვევაში პირველი ნიშანი გვაქვს, პასუხი პირველი.